შალვა ამირანაშვილის სახელობის ხელოვნების მუზეუმში უკრაინელი მხატვრის მატვეი ვაისბერგის გამოფენა კედელი კედელი და სხვა გაიხსნება. ექსპოზიცია რამდენიმე წლის განმავლობაში შექმნილ 90-მდე ნახატს აერთიანებს. ნამუშევრები ბიბლიური მოვლენებისა და 2014 წელს კიევში მომხდარი ამბების თემაზეა შექმნილი. დამთვალიერებელს უკრაინელი მხატვრის გამოფენაზე სტუმრობა 6 მარტის ჩათვლით შეეძლება. არჩეულებრივი ექსპრესიონიზმით გამოირჩევა მისი შემოქმედება, როგორც თავისი სტილით და მხატვრული ენით, ასევე მინდა გითხრათ, რომ მისთვის ძალიან მნიშვნელოვანია თუ რა არის მისი შემოქმედების სიუჟეტი, რაზე ქმნის. მისთვის არ არის მხოლოდ ფერწერა ფერწერისთვის, ეს არის ძალიან ღრმად მოაზროვნე შემოქმედი. გამოფენაზე წარმოადგენ ნამუშევრებს, რომელთა შექმნაზეც 15 წლის განმავლობაში ვმუშაობდი. შინაარსობრივად ნახატები 4 სერიად მათ დაყოფილი. მეცადე ამესახა ბიბლიური მოვლენები. ასევე დიდი ადგილი დაუთმე 2012-14 წლებში მეიდანზე მომხდარ ამბებს, რომელშიც უშუალოდ მონაწილეობდი. ნახატებით გამოხატე ჩემი რეაქცია და დამოკიდებულება ამ მოვლენებისადმი.